საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბიძინა ივანიშვილი უმსხვილესი ინდური ტრანსნაციონალური კომპანია ტატა ჯგუფის დელეგაციას შეხვდა. პირველი შეხვედრა საქართველოს პრემიერ-მინისტრსა და ინდურ კომპანიას შორის დავოსში მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში გაიმართა, სადაც ტატა ჯგუფმა საქართველოში ინვესტიციების განხორციელების სურვილი გამოთქვა. შეხვედრაზე საუბარი ქართულ მხარესა და კომპანიას შორის სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებს შეეხო. ტატა ჯგუფი დაინტერესებულია საინვესტიციო პროექტების განხორციელებით რამდენიმე სფეროში: ენერგეტიკა, ტურიზმი, სოფლის მეურნეობა, გადამამუშავებელი მრეწველობა და საინფორმაციო ტექნოლოგიები. Seriozul ჯგუფი შემოსვლა საქართველოში. Ესეთ დიდი ინვესტიციების გახორციელება ძალიან კარგი ნიშანია. Მე დარწმუნებული ვარ, რომ სანამ გაიხსნება და გაიჭრება პირველი ლენტა, რომელიც 2016 წლის 4 აპრილისთვის არის მონიშნული გრაფიკში დაზუსტებულია. Დარწმუნებული ვარ, რომ ესეთი სერიოზული ჯგუფი, რომელსაც წარმოადგენენ დღეს აქ ბიზნესმენები, აუცილებლად საქართველოში ნახავენ კიდევ სხვა ინტერესს, როგორც თავშივე მოგახსენეთ, მათ აქვთ სხვადასხვა ტიპის ინვესტიციები ეკონომიკაში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ პერიოდში, სანამ ჩვენ პირველ ობიექტს დავასრულებთ, აუცილებლად მათ გაუჩნდებათ სურვილი, რამე თუ ჩვენ შეუქმნით მათ იდეალურ პირობებს. დიდი მადლობა პრემიერ-მინისტრს ასეთი თვილი მიღებისთვის. დაპირება, რომელიც მივიღეთ, მისასალმებელია. გამჭვირვალე და ღია საუბარი ქონდა საქართველოში სამომავლოდ გეგმავთ სხვა პროექტების წამოწყებას. ნახეთ, რომ საქართველოს განვითარების დიდი პოტენციალი აქვს. მოხარულები ვართ, რომ ქვეყანაში პროექტების განხორციელებას დიდი მხარდაჭერა აქვს. მივესალმები იმასაც, რომ ქვეყანა ევროპის მხარდაჭერითაც სარგებლობს. მოხარული ვარ, რომ კარგი ურთიერთობა გაქვთ ნორვეგიასთან, ასევე სხვა პარტნიორებთან. ამის კარგი მაგალითია ის, რომ ჩვენთან ერთად ინდოელი კოლეგებიც იმყოფებიან.